საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და რეიტინგული სერიალის შუა ქალაქში შემქმნელები სულ მალე ახალ სერიალს წარუდგენენ მაყურებელს. მისამართის გარეშე. ასე ერქმევა რომანტიკული კომედიის ჟანრის სერიალს, რომელიც 8 მეგობრის ცხოვრების შესახებ მოგვითხრობს და სულ მალე ტელეკომპანია იმედის ეთერში გავა. უფრო ვრცლად სერიალის შესახებ მისი შემქმნელებისგან შევიტყობთ ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სერიალის პროდიუსერი ირაკლი კაკაბაძე და მსახიობი ანა ჯავახიშვილი, მაგრამ თავდაპირველად ვთხოვთ, რომ ირაკლი შემოგვერდეს, რადგან ჯერ კარგად დავკითხოთ ის და შემდეგ ანას გავესაუბროთ. ირაკლი, გთხოვთ გელოდეთ. მისამართის გარეშე და მისამართი უკვე ვიცით, რომ იქნება ტელეკომპანია. ერთი სული მაქვს, რომ შედაებაში მოწოდეთ. სერიალი რადგან ძალიან მოწონდა იყო. ახალი სერიალი და აი ისიც მისამართის გარეშე იქნება სწორედ ის ახალი სატელევიზიო სერიალი, რომელიც ტელეკომპანია იმედის ეთერში გავა და ირაკლი კაკაბაძეს მინდა დავუძახოთ. აბა ირაკლი, ხო? ირაკლი, გელოდებით. გილამშვიდობის. ირაკლი მიკნაცნობ მეგობრები ნახა. გამარჯობა. ირაკლი, ძალიან ვიხარ. დავბძანდი. საით სადაც გაგეხარდეს? ჩემ ადგილსაც დაგითმოთ ისეთი კარგი ამბები. გამარჯობა. გამარჯობა. მისამართის გარეშეო და გქონიათ მისამართი? გქონია, მაგრამ მაინც ესე ვაჯობინეთ. მითხარი რა, რაზე იქნება სერიალი? აი უბანალურეს შეკითხვას დაგისვამთ. უბანალურეს პასუხს. კი ბატონო. კარგ ადამიანებზე. კი ბატონო. ეს სერიალი ესე არის მეგობრებზე. რომლებსაც აერთიანებთ რაღაცა საერთო ამბავი და ამის გარშემო ერთიანდებიან და მე იწება მათი თავგადასავლები, რაღაც ისტორიები, ცოტა შეიძლება სევდიანები ხანდახან შევაპაროთ ხოლმე ამის გარშემო შეიძლება. მოგონილი ისტორიები? თავისთავად. იუმორი მოყვება ამ ყველაფერს. ჯერ იყო იუმორი და მე ეს ყველაფერაც მოგიყევით ჩემო ეს შენა გარშემო. ეს ტიზერები რომ გავრცელდა თითოეული გმირის შესახებ უკვე წარმოდგენა შეექმნა გარკვეულწილად მაყურებელს, ვინ როგორი ტიპია და როგორი ადამიანი. ხო, რაღაცა ტიზერების მიზანიც ეგ ქონდა რომ რაღაცა თავიდან, იმიტომ რომ მაინც ბევრი ახალი პერსონაჟი შემოდის. ახალი სერიალებისთვის ახალი სახეები, ესე ვთქვათ, თორე თეატრებში. ხო, კი, ბიბინებენ. კი, და ამიტომ სერიალშიც რომ ელან შემოვიყვანთ. ისე რა მითხარით, აი შუა ქალაქში არის სერიალი, რომელიც აი ახლა 10 წლის მერეც ვიმეორებთ ჩვენს არხზე და ყველანაირ რეკორდს ხსნის, ყველა რეიტინგში პირველია. აი გაქვთ ამის ამბიცია, რომ ეს გაიმეოროთ ახალი სერიალით. ამბიცია იქნება. კი, ამბიცია არის, თუმცა ჩემთვისაც ძალიან დიდი სიურპრიზი იყო. ამდენი ხნის მერე შუა ქალაქი რო გამეორდა, განსაკუთრებით რო გავარკვიეთ, მეგაპროექტებს მოუგო. კი, თან განსაკუთრებით ის ფაქტი იყო მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ რაღაც ბავშვები, რომლებიც თქვათ მაშინ არ იყვნენ დაბადებულები, ან იმდენად პატარები იყვნენ, ტელევიზორს ვერ აღიქვამდნენ. ახლა ისინიც ჩაერთნენ და იმათაც მოწონდათ და მოეწონათ და ეგ იმ ამბიციას ცოტათი ამცირებს. შეიძლება ეხო მაყურებელი რაღაც გამაყურებელს გარკვეული მოლოდილი გქონდეს და შეადაროს ახალი სერიალი. ეს გავითვალისწინეთ სხვათა შორის და ამიტომ განსხვავებული სტილის არის საერთოდ, რომ მე მგონი სხვა იმით უნდა მოსულიყავი გარეკანში. ეგ არ გაჩნდა, არ ვიცი მე შუა ქალაქი. სხვანაირია, კი, ეს არ არის სიტკომი, ეს არის ერთკამერიანი ჩვეულებრივი სერიალი, სიტუაციაც განსხვავებულია და ამიტომ მაინც რაღაც შედარება ყოველთვის ცუდია ხოლმე. მით უმეტეს ისეთ კარგ რაღაცასთან, როგორც ამ შემთხვევაში შუა ქალაქია. გქონდა დრო სამუშაო, თუ არა ახალი იდეა? დროთაც არ იყო, მაგრამ ბევრი დროც არ იყო. ხო, არასოდეს არ არის საკმარისი დრო, ეს ყოველთვის ერთი კვირაც რომ გქონდეს, ეს ყოველთვის არის და ეს ერთი კვირაც გვინდა. და კვირაში რამდენჯერ გავა? კვირაში გავა 2 სერია. ქრონომეტრაჟიც მაინტერესებს. ქრონომეტრაჟი იქნება 9 საათი. ძალიან სრული 9 საათიანი სერიებია. და მე მინდა რომ შემოვიპატიჟოთ უკვე ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი ანა ჯავახიშვილი, მსახიობი. მოდი. რომელიც არ ვიცი 100 ადამიანს ერთად უდრის. ისეთი ლამაზია. ანა დავწანდი. როგორ ხართ? გადასარევად. როგორ მოიარეთ? ჯერ მოდი ამით დავიწყოთ. ძალიან კარგად. ფესტივალ, საფესტივალ ცხოვრობ მე აბუხსნა მაყურებელს. And then we danced ფილმი ყველა მიცით, ანა იყო ახლა შვედეთში, სტოკჰოლმში, მოგვიყავი სტოკჰოლმის ამბები მოკლედ და გადავიდეთ თავად. ხო, კარგად არის. ძალიან კარგად ჩაიარა პრემიერა, მათთვის ეს უფრო ესეც მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ შვედეთის მხარე დიდი წილი მიუძღვის, რეჟისორი შვედი იყო და ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა და ველოდებით საქართველოსშიც პრემიერას და სხვა ქვეყნებშიც. Დაიგეგმა უკვე საქართველოში ყოველგვარი. Არა, მაგრამ მიდის ამაზე მოვაპარაკებები. Ძალიან კარგი და მოდი მისამართის გარეშე დავუბრუნდეთ მთავარ თემას. შენ პერსონაჟზე გვიამბე, როგორი იქნება? ჩემ პერსონაჟი ნინი. ჩემ პერსონაჟი არის ნინი და სერიალიდან გამომდინარე, როგორც პრომოებში ვიხილეთ, ნინი არის ძალიან ესეთი საყვარელი, ლამაზი წყნარი, მაგრამ რაღაც მოულოდნელობებსაც უნდა ველოდეთ მისგან. იმიტომ რომ იქნება რაღაც ფეთქებადი ხასიათი. ფეთქებადი ხასიათი. Რაღაც ხიფათიანი პერსონაჟები არიან, არა როგორც ტიზერებში ვნახეთ, სულ რაღაც ემართება. Რაღაცები ემართება. აი გამზადებული პერსონაჟია სალომე აშბავა. ხან ფეთქი მოვტეხეთ, გადაღებაზე ხან რაღაცა დაარტყა, ხან ხალთვალი მაგ ჯალურჯებული ხან. მაგრამ ბუბლით კარგად და არ ეთყობა. ანა ბაბა დეკაგწერე. ხო და რა ვიცი, ძალიან ველოდებით ჩვენ ყველანი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ახლები ვართ, პინგვინები ვართ საქმეში ყველა. ოღონდ ხაზს გაუსვათ ხოლმე რომ ამ საქმეში, იმიტომ რომ არა რა იმითაც იყო ახლა წარდგენილი შვედეთში, შეიძლება ოსკარზე წარდგეს და. კი, შვედეთში საქმეები სერიალში უკვე სერიოზული ამბავი. კი ბატონო, ბაში. ხო და ჩვენთვის ძალიან საერთოდ, იმიტომ რომ უკვე დაწყებულ სერიალში რომ მიდიხარ, დაახლოებით იცი რას უნდა ელოდო და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ყველა თავიდან იწყებს ნულიდან, ვფიქრობ რომ ეს უფრო ძალიან საინტერესოა და კი, ერთად რომ მოდიხარ და რაღაც ნულიდან რო იწყებთ, ამიტომ ყველა ვხელავთ მაგრამ თავისი ხიბლი აქვს ყველაფერს. ირაკლი, გადაიღეთ უკვე. გადაღებულია. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სერიალის სპეციფიკიდან გამომდინარე, რაღაც რაოდენობა სერიალებს წინ უნდა ვიყოთ, რომ არ ჩამოვშეთ ან რამე გაუთვალისწინებელი თუ მოხდება, ეთერი არ დაზარალდეს, ამიტომ რაღაც რამოდენიმე სერიით წინ ვართ. გადაღება ისე ხდება ნაწილ-ნაწილ, რაღაც სცენები გადაღებულია, რაღაცები გადასაღებია. ძირითადი ლოკაციები გააქვთ, ხო? კი, ძირითადი არა, არის რაღაცა გარკვეული პერსონაჟების სახლი, სადაც ცხოვრობენ, აქვთ რაღაცა რა აქვთ არ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს მაინტერესებს რაღაცა. პასიფუსი. ბუნებრივია, ხა გმირების თავგადასავლებს ვერ მოგუყვებით, მაგრამ ეს ის სიტუაცია თამაშდება ხოლმე ფილმში და სერიალში, რომელიც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში გვხვდება, ანუ მაყურებელი გააიგივებს თავის ცოტა. რაღაც მაიმუნოობს. კი, კი. ვცდილობთ რომ არა უცდეთ იმ რეალობას, იმიტომ რომ როდესაც მაყურებელი უყურებს და თავის პატარა რაღაცა მარცვალს თუნდაც დაინახავს, უფრო რაღაც თავისი ხდება და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და საინტერესოა როცა ახალი მსახიობები მოდიან ხოლმე და თავიდან ვიწყებთ, რა თქმა უნდა ჯერ არის სცენარი და მერე ხდება კასტინგი მსახიობების, მაგრამ მე მსახიობებიდან გამომდინარე ამ სცენარის კორექცია ხდება და ეს ეხლა მიმდინარეობს ეს და ძალიან კარგი პროცესია და კარგი პროცესი. აი, კორექცია უნდა გააკეთოს, ეგენი ვინ არიან? სცენარისტები ვინ არიან? ესენი არიან სცენარისტები, კარგი სცენარისტები, ყავს ძალიან დიდი ჯგუფია, ჩვენ ყოველთვის ესე მუშაობთ ხოლმე. ერთი სცენარისტი არ არის ხელი. ირაკლი ვახტანგიშვილი არის, გეცნობა თავბატონი. ჯაფარიძე არის ჯაფარა ჩვენ სხვადასხვა პროდიუსერიც არის და ნუ რა თელ ჯგუფი მუშაობს პატარ-პატარა ნაწილად, ანუ რომ დაიწერება, თქვა იდეა რა უნდა მოხდეს, მე ამის დიალოგებად გაწერა ხდება, მე ამის გასწორება და რაღაცების დამატება იმ ხუმრობების და ბოლოს ახეს იღებს, ანუ რაღაც თელი პროცესია ეს ერთი ადამიანი რომ დაჭდეს და დაწეროს ესე. მე ხარ არის ვიორშტკა გადამიდა, ხო დავიმალა, კითხები არ ვიცი რა. კითხები უნდა წავიდე. შენი საყვარელი სერიალი რომელია? ბოლოს რაც ნახე არის The Night of, მომეწონა ძალიან და პატარა სერია, გირჩევთ რომ უყუროთ. მე არ მინახავს და ძალიან კარგი სეზონია. ერთი სეზონია და რამდენი სერია? ტურტურო მსახიობი თვითონ ის თამაშობს, ფანტასტიკური. ძალიან მომეწონა და გირჩევთ რომ ნახოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა რეკომენდაციისთვის. მსახიობებზე არ გვისაუბრე, ანას გარდა ვინ მიიღებს მონაწილეობას სერიალში? ანას გარდა კარგად ჩამოვთვალოთ. და რა თქმა უნდა რეჟისორიც. თავისი მეგობრები ჩამოთვალოს? ჩემი მეგობრები იქნებიან ზუკა ცუხიშვილი, ანანო მახარაძე, ეს ჩვენი პატარებიდან. აზოგახარიას ხედავთ აგერარის. კიდე არიან ევანოიძე. ნატო ევანოიძე. კიდე ყავს გავიხსენო ვინმე ნიკა არის. ნიკა კაცარიძე, კი ბატონო, კი არის. თაკი უმლაძე, კი ბატონო. სცენა დავინახე და იქნება. მოკლედ არის არიან ესეთი მსახიობები, რომლებიც ჩვენ ჩვენ სერიალებს, ნუ სხვა სერიალებს ყოფნა, ჩვენ სერიალებში გვინახავს. გვინახავს, თუმცა არიან ისეთები, რომლებიც პირველად დავუმეგობრდით და მე მგონი შიზარს რომ უყურებ, ყველა გმირს რაღაც ემართება და ანუ ფილმ სერიალშიც ასე იქნება, რეალურად აი ყველა ხიფათიანია, ყველა რაღაცა შექმნება წინა. ფორმა მოუძებნეთ ტიზერის ესეთი, რომ რაღაცა მისი ხასიათი გამოჩენილი იყო იქიდან გამომდინარე, კრიტიკულ მომენტში ჩანს ადამიანის ხასიათი და ეს კრიტიკული მომენტი რო დგება და რაღაც გემართება, ზოგ შემთხვევაში მშვიდად მიიღებს, ზოგ შემთხვევაში წესი მშვიდად რო უნდა მიიღოს ისეთი ადამიანის უცხო რეაქციას გამოხატავს და ესეთი ფორმა მოუძებნეთ ტიზერის. ცოტა ხანში პრომოც გამოჩნდება, სადაც უკვე რაღაცა პირველი სერიებიდან ნაწილები. რვა მეგობა რის შესახებ გქონდა. ანა, როგორი პარტნიორები აღმოჩნდნენ შენი მეგობრები? ძალიან კარგი, მიუხედავად რომ მე მათთან მქონდა შეხება, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტიდან გამომდინარე ფილმებიდან, აქ საერთოდ სხვა სიტუაციაა, მართლა რაღაც ჯგუფად ყალიბდებით ნელ-ნელა და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ძალიან კარგი პარტნიორები არიან და ერთმანეთს ნელ-ნელა უკვე გუგებთ და რაღაც შევთამაშდებით, იმედია. ვერაში ორი სერია ძალიან დატვირთული გრაფიკია, ანუ რეალურად ყოველდღე გაქვთ გადაღებები თუ კი ჯგუფს ყოველდღე გადაღებები მსახიობებს იმის მიხედვით მათი ისტორიის გადაღება მინდის თუ არა. თავიდან რა თქმა უნდა ყველგან არის, იმიტომ რომ რაღაც ისტორია იწყება და უნდა გავიგოთ როგორ შეიკრიბა ეს ხალხი. მე თავიანთი ცალკე ისტორიებიც აქვს და იქ მე დაალაგდება. ცოტა დაალაგდება და ცოტა პრემიერამდე გამიშვა. აი ერთი გავუძელეთ. რეჟისორზე გვისაუბრია. რეჟისორი ეს არის ვახო არაზი, რომელიც ჩვენი მეგობარია დიდი ხანია, მაგრამ ესე არ გვიმუშავია ერთად. და ეს არის პირველია ჩვენთვისაც და მისთვისაც ერთად და ჯერჯერობით ყველაფერი მშვიდობიანად და კარგად არის. ესე ამბობენ ხოლმე რომ აი HBO-ში რომ მიხვიდეო სცენარი თო ნუ მინიმუმ მესამე ეპიზოდის კი არა და მესამე იმის რა ქვია მაგას სამი პირველი არა სერია არა აი მე რა დამემართა თავიდან თქვი ველაპარაკე კახას კარგავ და ხოლმე 10 სერია გაერთიანებული ერთ სეზონში. ისე ახალგაზრდა მინიმუმ 3 სეზონი? 3 სეზონი უნდა იცოდეო და 3 სეზონი იცით? მინიმუმ. აზრით და შინაარსით რა, სადამდე უნდა მივიდეთ ვიცით. ეს გაწერილი რა. მაგრამ დაგზებით? ხო, ხო. მაგრამ HBO და საქართველოს და განსხვავდება ერთმანეთისგან. არა, მაინც არის რაღაცა. არა, პრინციპში ძახი რომ იქ დაუშვათ რაღაცა მთელი წელი იღებენ ამ ერთ სეზონს და მე უშვებენ და ჩვენ პარალელურად მიუყვებით და ჩვენ ფუფუნება გვაქვს იმისი რომ მიუყვებით მაყურებლის რეაქციის მიხედვით ვცვალოთ რაღაცები. თავისებურად მოსახერხებელია, თუმცა მოუხერხებელიც ბევრი რამეა. შეგვიძლია აი თითო წინადადებით ვთქვათ მაყურებელს, რატომ უნდა უყუროს მისამართის გარეშეს? ამ სერიალს უნდა უყუროთ, იმიტომ რომ ძალიან სახალისო და გასართობი იქნება, რაც ვფიქრობ, რომ ცოტა ნაკლებობა არის დღესდღეობით ჩვენთან. HBO-ში არ ვიცი როგორ. HBO-ში ეკახასო. მანდაც უჭირთ. ცოტა უჭირთ. და ვფიქრობ, რომ ახალი სახეები და ახალი ტიპაჟები მათთვის გახდება და იმედი გვაქვს და ამბიციაც გვაქვს, რომ ისეთივე საყვარელი, როგორც სხვა სერიალებში, რომლებიც აქამდე ყოფილა. ასე რომ მე შევდაგეკეთებ. 10 წლის მერე დაждდით და გამეორებებს უყუროთ და უი რატო არ უყურე თავის დროზე ამას ჯობია ეხლა ვედაჯდეთ და უყუროთ და ბარი. ირეკ ორიგინალური სცენარი არ არის არაფრის ანალოგია. არა, არაფრის ანალოგია არ არის, რაღაც იდეები რა თქმა უნდა ეს რაღაც მოდის ყოველთვის, მაგრამ ეს ინსპირაცია. ეს სცენარი ორიგინალია და ფორმატი არ არის. ანა, თქვენგანაც საინტერესოა, რატომ უნდა უყუროს მაყურებელს? რატომ უნდა უყუროს მაყურებელმა ამ სერიალს? იმიტომ რომ ჩემი აზრით იქნება კარგი განტვირთვის საშუალება, იქნება მხიარული, იქნება დღევანდელობაზე, დღევანდელ ახალგაზრდებზე, როგორც ცდილობენ რაღაც თავისი ზები პოვონ ცხოვრებაში და ჩემი აზრით საინტერესო იქნება. ნახოთ. ჩვენი აზრითაც საინტერესო იქნება, ჩვენ ველოდებთ დარწმუნებულია რომ ჩვენი მაყურებელი სულ მოუთქმელად ელოდება. მოკლედ მისამართის გარეშე ძალიან მალე იმედზე და როდის მალე? ხო, დრო ვთქვათ. იმდენად მალე. პრომოსთან ვერც კი წარო. აი აქ უკვე რეკლამა უნდა წავიდეთ. ზუსტად რეკლამის დროა ძალიან მალე, ჩვენ სტუმრებს დიდი მადლობა უთხრათ. სამატებები უნდა გისურვოთ, იმიტომ რომ ძალიან გვინდა რომ გამოგივიდეთ და თითქმის მე ჩვენ მეპარება რომ ყველაფერი კარგად იქნება. და აი ამ გახსენებაზე ბევრ სეზონს გისურვებთ. ზუსტად. აი ეს სიტყვა მეწყობა. შუა ქალაქი არის გადმოგხსნოდეთ. ბევრი სეზონი რეიტინგი და ბევრი ერთეული მაყურებელი. სეზონი და ბუნებრივია ეს ყველაფერი იქნება იმედის. ახლა გავუკეთოთ მაისური. ჩვენც ახალი სეზონი გავხსენით 18 სექტემბერს. ახლა კი რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ახალ სეზონში იმედის თემაში და ახლობით აპრილში.